როგორ რეგულირდება ფარული მიყურადება საქართველოში? მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმები მაყურებლებს ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. Როგორც ვიცით, ტექნიკური პროგრესის და ინფორმაციული ტექნოლოგიების ეპოქაში განსაკუთრებით აქტუალური არის პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის დაცვა და ეს ტექნოლოგიები ფაქტობრივად ჩვენი ცხოვრების ყველა ასპექტზე ახდენს გავლენას და რაც უფრო მეტად იზრდება კომუნიკაციის საშუალებები და ფორმები, მით უფრო მეტი არის იმის რისკი და იმის საფრთხე, რომ პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა დაირღვეს. რაც შეეხება ჩვენს კანონმდებლობას, უკვე ლიკამაც აღნიშნა, რომ ჩვენი კონსტიტუციით გარანტირებული არის პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა, როგორც ერთ-ერთი ფუნდამენტური უფლება. თუმცა ეს უფლება არ არის ცხადია, აბსოლუტური, ის გარკვეულ შემთხვევებში შეიძლება შეიზღუდოს, როდესაც ეს გათვალისწინებული არის კანონით, როდესაც ეს ემსახურება გარკვეულ ლეგიტიმურ მიზანს და როდესაც ეს აუცილებელია დემოკრატიულ საზოგადოებაში ამ მიზნის მისაღწევად. და ფარული მიყურადებაც არის სწორედ ის ერთ-ერთი შემთხვევა, როდესაც შეიძლება პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა შეიზღუდოს კონკრეტული ლეგიტიმური მიზნის მისაღწევად და ეს მიზნები შეიძლება იყოს სახელმწიფოს უსაფრთხოება, საზოგადოებრივი წესრიგი, დანაშაულის გამოძიება, დანაშაულის თავიდან აცილება და ასე შემდეგ. რაც შეეხება უშუალოდ კანონმდებლობას, როგორც ლიკამაც აღნიშნა, სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი არეგულირებს ფარულ საგამოძიებო მოქმედებებს, ანუ ამის სახეები არის ფარული სატელეფონო მიყურადება, ფარული ვიდეო გადაღება, აუდიო გადაღება, ფოტო გადაღება და ასე შემდეგ. რაც ხორციელდება პროკურორის დადგენილებით ან მოსამართლის განჩინებით და მეორე მხრივ ჩვენ გვაქვს ასევე კონტრდაზორვითი საქმიანობის შესახებ კანონი, რომელიც არეგულირებს კონტრდაზორვითი საქმიანობის მიზნებისთვის ფარულ ღონისძიებებს და ეს ემსახურება უკვე სახელმწიფო უსაფრთხოების ინტერესებს. ანუ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსით უკვე გამოძიების მიზნებს ემსახურება კონტრდაზორვითი საქმიანობის შესახებ კანონი უფრო მეტად ორიენტირებული არის სახელმწიფო უსაფრთხოებაზე. საერთო ჯამში თვითონ ამ საგამოძიებო მოქმედებების ფარულობა როგორც ასეთი არ ეწინააღმდეგება სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპებს, ანუ ეს მისი ლეგიტიმურობა ეჭქვეშ არ დგას, მაგრამ მთავარი და გადამწყვეტი ამ კითხში არის ის, რომ რამდენად, ანუ ხომ არ ხდება ფარული საგამოძიებო მოქმედებების დროს იმაზე მეტად ჩარევა პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობაში, ვიდრე ეს აუცილებელია დემოკრატიულ საზოგადოებაში და იმ არის კითხვის ნიშნის ქვეშ და ანუ რამდენად არის დაფცული ბალანსი, ანუ ხომ არ ხდება არათანაზომიერი შეზღუდვა და არაპროპორციული შეზღუდვა. და ამასთან დაკავშირებით, ანუ ჩვენი კანონმდებლობა არ ითვალისწინებს საკმარის გარანტიებს იმისთვის, რომ ჩვენი პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა იყოს დაცული. და ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვახსოვს თქვა საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება 2016 წელს მიღებული, რომლითაც სასამართლომ არაკონსტიტუციურად ის მოსმენების ის სამართლებრივი და ინსტიტუციური ჩარჩო, რომელიც მაშინ არსებობდა, იმიტომ რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელში იყო ფაქტობრივად უკონტროლო ძალაუფლება, რომელიც არავითარზე დამხადელობას არ ექვემდებარებოდა და ამის შემდგომ პარლამენტმა შეიცვალა 2017 წელს. დიახ, იმის ნაცვლად რომ თქვათ კანონმდებლობა შესაბამისობაში მოეყვანა ამ კონსტიტუციურ სტანდარტთან, ფაქტობრივად გაუარესდა მდგომარეობა, ანუ თუ კი არსებობდა ორეტაპიანი, ასე ვთქვათ, ორგასაღებიანი სისტემა, ახლა ესეც გაუქმდა და ინსპექტორი წინასწარ თანხმობასაც აღარ აძლევს, მას აქვს მხოლოდ შეჩერების უფლება, როდესაც ფარული მიყურადება ხორციელდება და ასევე პარლამენტის მიერ მიღებული ცვლილებებით შეიქმნა ახალი უწყება, ოპერატიულ-ტექნიკური სააგენტო, რომელიც ექვემდებარება სუს, ანუ მისი დამოუკიდებლობა არ არის უზრუნველყოფილი, შესაბამისად ის ფაქტობრივად, ანუ ძალიან მჭიდროდ არის დაკავშირებული სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან და საკონსტიტუციო სასამართლომ ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც თქვა იყო ის, რომ არ შეიძლება იმ ორგანოს, რომელიც ამავდროულად გამოძიებას ახორციელებს, ამავდროულად ქონდეს ასეთი უკონტროლო უფლებამოსილებები, იმიტომ რომ ის უკვე პროფესიულად არის დაინტერესებული იმით, რომ შეიძლება მეტი პერსონალური მონაცემები მოიპოვოს შეუზღუდავად და პირთა განუსაზღვრელი წრის შესახებ. და ეს უფლება ფაქტია ძალიან დიდ კითხვის ნიშანს სვამს თითოეული ჩვენგანის პირად მონაცემებზე, ხო? ანუ ასე გამოდის. საკმაოდ დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ არის, რამდენად იქნება დაცული შენი თუ სხვა ნებისმიერი პირის პირადი
დიახ, ანუ ფარული მიყურადების პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ არსებობდეს სათანადო პროცედურული გარანტიები და არსებობდეს სათანადო ეფექტური ზედამხედველობის და კონტროლის მექანიზმები იმისთვის, რომ არ შეიზღუდოს პირადი ცხოვრება იმაზე მეტად, ვიდრე ეს კონკრეტული მიზნის მისაღწევად არის აუცილებელი. და ჩვენ დღეს გვყავს ოპერატიულ-ტექნიკური სააგენტო, რომელსაც უკონტროლო ძალაუფლება გააჩნია. და აი როგორ ფიქრობ, დღეს უფრო მეტია ფარული მოსმენა, ვიდრე ადრე იყო? იცით, ანუ სტატისტიკებს თუ შევხედავთ, აი თქვათ იმ შუამდგომლობებს, რაც შედის სასამართლოში ფარულ მიყურადებასთან დაკავშირებით, აი თქვათ 2018 წელს უკვე გაორმაგებული არის 2016 წელთან შედარებით აი ამ შუამდგომლობების რიცხვი. ანუ წლიდან წლამდე ეს შუამდგომლობები იზრდება, შესაბამისად, ანუ ფარული მიყურადების მაჩვენებლებიც იზრდება, თუმცა აქ ყველაზე მთავარი და ყველაზე პრობლემური არის ის, რომ ოპერატიულ-ტექნიკურ სააგენტოს აქვს იმის ტექნიკური შესაძლებლობა, რომ ვთქვათ, ეფექტური კონტროლის მიღმაც განახორციელოს მოსმენები. ანუ არავითარი ზედამხედველობის ბერკეტი არ არსებობს იმისთვის, რომ კანონის ჩარღვავის გაცდეს. ანუ ფაქტია, რომ საკმაოდ დიდი ხარვეზია ამ მხრივ კანონმდებლობაში, რომელიც ვერ გვიცავს მოქალაქეებს და ჩვენი პირადი ცხოვრება თუ ეს ნებისმიერი მონაცემი ფაქტიურად ძალიან მარტივად შეიძლება იყოს ვიღაცისთვის მისაწვდომი. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს აქვს ფაქტობრივად შეუზღუდავი წვდომა პერსონალურ მონაცემებზე და ის არის პროფესიულად დაინტერესებული იმისთვის, რომ ეს მონაცემები შეაგროვოს და ყველაზე მთავარი გამოწვევა არის ის, რომ ეფექტური კონტროლი არ ხორციელდება ამ პროცესზე. თუ მაგალითად ჩვენ გადავხედავთ საერთაშორისო სტანდარტებს, ანუ თქვათ, არ შეიძლება რომელიმე ქვეყნის კანონმდებლობა ანუ ზუსტად გადმოვიღოთ ჩვენთან, მაგრამ თუ ზოგად სტანდარტს ზოგად მიდგომას დავაკვირდებით, ვნახავთ, რომ ყველა, ანუ უმეტესად ევროპული სტანდარტი არის ის, რომ უნდა არსებობდეს, როდესაც ხორციელდება ფარული მოქმედებები, უნდა არსებობდეს გარკვეული ზედამხედველობის მექანიზმები და ეს მექანიზმი შეიძლება იყოს განსხვავებული. ყველა ქვეყანას აქვს თავისი მიდგომა და თავისი სამართლებრივი წესრიგი. რომელიმე ქვეყნის მაგალითი რომ მოიყანოთ? ქვეყანაზე ვერ ვისაუბრებ, მაგრამ ანუ ზოგადად მიდგომა არის ის, რომ უნდა არსებობდეს მაგალითად ზედამხედველობის ორგანოები. ეს შეიძლება იყოს თქვათ რაღაც ხო, ანუ ჩვენთან თქვათ ყავს სახელმწიფო ინსპექტორი სამსახური, მაგრამ მისი მანდატიც შეზღუდული, ანუ ის ეფექტურ კონტროლს ამ პროცესზე ვერ ახორციელებს. ასევე ჩვენ ყავს პარლამენტში ნდობის ჯგუფი, რომელიც უსაფრთხოების სექტორზე ზედამხედველობას ახორციელებს, თუმცა აქაც მისი მანდატი არ ვრცელდება იმ საქმიანობაზე, რაც ფარულ საქმიანობას უკავშირდება. ანუ საერთო ჯამში ჩვენთან არსებული სამართლებრივი და ინსტიტუციური ჩარჩო იმგვარად არის მოწყობილი, რომ ფაქტობრივად უკონტროლო ძალაუფლება აქვს სუსტ მინიჭებული და არ არსებობს სათანადო დამცავი გარანტიები იმისთვის, რომ ადამიანების პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა სათანადოდ იყოს უზრუნველყოფილი. კეთი, აღნიშნულთან დაკავშირებით, აღნიშნულთან დაკავშირებით დაიწყო კამპანია ეს შენ გეხება, ისევ გვისმენენ დარწმუნებული მაყურებელსაც ახსოვს, იმიტომ რომ ძალიან აქტიური იყო საკონსტიტუციაში შეიტანეს როგორც მახსოვს, თუ იყო რაიმე აღნიშნულმა კამპანიამ თუ გამოიყო რაიმე შედეგი კანონმდებლობის დონეზე. დიახ, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი კამპანია, რომელიც სწორედ პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის დაცვას ემსახურებოდა და ის პირველი საკონსტიტუციო არჩევანი, რომელზეც ვისაუბრეთ და რომელიც სასამართლომ დააკმაყოფილა 2016 წელს, სწორედ ამ კამპანიის ფარგლებში მომზადდა. ანუ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და ის ძალიან მნიშვნელოვანი სტანდარტი დადო, ასე ვთქვათ, საკონსტიტუციო სასამართლომ. თუმცა შემდგომ უკვე პარლამენტს არ აღმოაჩნდა საკმარისი პოლიტიკური ნება იმისათვის, რომ კანონმდებლობა ზუსტად მოეყვანა ამისობაში იმ სტანდარტთან, რაც საკონსტიტუციო სასამართლომ დაადგინა და მიიღო ის კანონი და შექმნა ახალი უწყება, რომელიც ფაქტობრივად სუსის განუყოფელი ნაწილია. და მე შეუარესებს მდგომარეობას, შეგვიძლია ესე ვთქვათ ცალსახად, თუ ფაქტიურად არაფერი არ შეცვლილა. შემიძლია ვთქვა, რომ არაფერიც არ შეცვლილა და სახელმწიფო ინსპექტორის მხრიდან მონიტორინგის ნაწილში ფაქტობრივად გაუარესდა, იმიტომ რომ თუ კი მანამდე ინსპექტორი წინასწარ აცნობებდნენ ამ ფარული მიყურადების შესახებ და მისი ნებართვა იყო საჭირო, ეხლა უკვე ეს წინასწარი თუმცა ხას მინდა გაუსვა იმასაც, რომ ისიც არ იყო ეფექტური, იმიტომ რომ ყოველთვის არსებობდა იმის რისკი, რომ სახელმწიფო ინსპექტორის გვერდისავლით მაინც მომხდარიყო ფარული მიყურადება და ფარული მოქმედებების ჩატარება. და ამის შემდგომ პარლამენტის მიერ ამ
კანონის მიღების შემდგომ უკვე 300-ზე მეტმა მოქალაქემ შეიტანა სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოში და ეხლა დავა მიმდინარეობს. ანუ ჯერ გადაწყვეტილება არ არის მიღებული და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება როგორ გადაწყვეტს უკვე მეორედ საკონსტიტუციო სასამართლო ამ საკითხს. იმიტომ რომ ეს აი როგორ ისჯება უკანონო ფარული მიყურადება ჩვენთან საქართველოში კანონით როგორ არის განსაზღვრული? ზოგადად პირადი არა, ქეთევან პასუხობს ამ შეკითხვას ჯობს, ან თუ გვაქვს რაიმე პრაქტიკა მსგავს შემთხვევების, იმიტომ რომ საქართველოში პოლიტიკოსებიც არიან ამ წნეხის ქვეშ და საზოგადოებაში აქტიური ადამიანები. კი არის მთავარი არხის გენერალური დირექტორი, მოგახსენებათ, მე მგონი საზოგადოების ძალიან ცნობილი პიროვნება. და არსებობს ამ ეტაპზე არის დავა, როდესაც ოჯახის წევრებზე, შვილზე, მეუღლეზე იყო ვიდეო. იქ მიყურადებაზე არ ამ შემთხვევაში, როდესაც ცალსახად დარღვევაზეა საუბარი, ამ თქვათ არ ვისაუბროთ ამ კონკრეტულზე, ზოგადად როდესაც დარღვევაზეა საუბარი, რა ხდება? ანუ იმის შემდეგ რაიმე ბერკეტი არსებობს, რომ დამნაშავე დაისაჯოს. ან სადმედეს ეს ჩვენი პერსონალური მონაცემები ალბათ აინტერესებს მაყურებელს. ხო, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და მადლობა რომ შეეხეთ. დიახ, რა თქმა უნდა, პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის დარღვევა ეს ისხლის სამართლის დანაშაულია და შესაბამისი სანქციებით ისჯება, მაგრამ ჩვენთან ანუ ბოლო პერიოდში ნამდვილად იყო, თქვათ, ფარული მიყურადების შემთხვევები, იყო გარკვეული პირადი ცხოვრების სამსახველი კადრების გავრცელების შემთხვევებიც, თუმცა ყველაზე მთავარი გამოწვევა აქ არის ის, რომ გარკვეულწილად დაუსჯელობის სინდრომი არსებობს, ანუ ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია თუ როგორ ხდება კანონის აღსრულება და ის დამნაშავეები, ვინც ამ დანაშაულს ჩადიან, რამდენად ისჯებიან, რაც საბოლოო ჯამში ყველაფერი, ანუ ეს საკანონმდებლო ჩარჩოდა ეს დაუსჯელობის სინდრომი, ყველაფერი ერთად მეტყველებს იმაზე, რომ ფაქტობრივად არც ერთი მოქალაქის პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა არ არის დაცული ჩვენს ქვეყანაში. კარგი, კეთი და სანამ დავასრულებთ, სტატისტიკას შევეხოთ კიდევ ორი სიტყვით. როგორ მიდის, ანუ რაღაც ბოლო წლების განმავლობაში იმატებს ფარული მიყურადების ფაქტები, იკლებს თუ აი რა მდგომარეობაა საქართველოში? დიახ, ჩვენ როგორც ვიცით, უზენაესის სასამართლო პერიოდულად აქვეყნებს ხოლმე ფარული მიყურადების შესახებ სტატისტიკას, რომელსაც ჩვენ მუდმივად თვალყურს ვადევნებთ და ვაანალიზებთ. და ბოლო წლებში ჩვენ ვნახეთ, რომ 2018 წელს ფაქტობრივად წინა წელთან შედარებით გაორმაგებული არის სატელეფონო მოსვენებთან დაკავშირებით სასამართლოებში შეტანილი შუამდგომლობები და ასევე ზოგადად ფარულ საგამოძიებო მოქმედებებთან დაკავშირებითაც, აი თქვათ 2018 წლის მონაცემებს ჩვენ თუ შევადარებთ 2016 წელს ფაქტობრივად გაორმაგებული არის ეს მაჩვენებელი, ანუ წლიდან წლამდე იზრდება ამ შუამდგომლობების რიცხვი. ცოტა ხნის წინ გამოქვეყნდა და უკვე 2019 წლის მონაცემების და ჩვენ ამ მონაცემებს ვამუშავებთ და რა თქმა უნდა მივაწვით საზოგადოებას ინფორმაციას ამის შესახებ, თუმცა ზოგადად ბოლო წლების ტენდენცია მეტყველებს იმაზე, რომ ფარული მიყურადების შემთხვევები და ეს შუამდგომლობების მაჩვენებლები წლიდან წლამდე იზრდება. და ზრდაზე რა შეგვიძლია ვთქვათ, ანუ რისი მაჩვენებელია, ან მარტივად რო ვთქვათ, ალბათ აინტერესებს საზოგადოებას. ის რომ ძალიან ბევრი დანაშაულია, რომელიც ითვალისწინებს ვთქვათ ფარულ მიყურადებას თუ ზოგადად ამის გამოწვევის მხოლოდ სტატისტიკაზე დაყრდნობით ამის ანალიზი ასე ვთქვათ შეუძლებელია, იმიტომ რომ კონკრეტული შემთხვევებს ჩვენ ვერ ჩავღრმავდებით, მაგრამ თვითონ ის მაჩვენებელი, რომ ეს სტატისტიკა იზრდება იმ პირობებში, როდესაც ჩვენ არ აგვაქვს სათანადო სამართლებრივი გარანტიები იმისთვის, რომ პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა იყოს დაცული, ცხადია ეს პრობლემურია და ალბათ ამ კუთხით ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენი კანონმდებლობა შესაბამისობაში მოვიდეს კონსტიტუციურ სტანდარტთან და საერთაშორისო სტანდარტებთან და ფარული საგამოძიებო მოქმედებების ჩატარების დროს სათანადოდ იყოს უზრუნველყოფილი ყველა ადამიანის პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა. ძალიან დიდი მადლობა ლივანა შენ ასეთი არაჩვეულებრივი სტუმრისთვის. ჩვენთან ახლა მთავარი ამბების დროა და მთავარი